Ozurgatis municipality, Soflepshi, Gazipitsirebis, Samushaoebi Ganakhta, Amjerat Bunebrevi Yairi, Sofel Bokhvaurshi Sheiqvanis. Რამდენიმე წლიანი ლოდინის შემდეგ გუშინ სოფელ ბოხვაურის ერთუბანში ბუნებრივი აირი შეიყვანეს. Უკვე გუშინდელი დღიდან 30 ოჯახი თხევადი აირის ნაცვლად ბუნებრივ გაზ მოიხმარს, რომელიც გაცილებით კომფორტული და იაფია. ხუთი თვეა შეყვანილი გვაქვს და ველოდებოდით ამის ჩართვას. ის გაზი მართლა ძვირი გვიჟდებოდა და თხევადი გაზის ყიდვას ყოველთვის ვერ შევძელი მაგალითად მე პირადად. Ცისფერი ალი ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სირაძეების ოჯახში ანთო და ადგილობრივებს მნიშვნელოვანი დღე მიულოცა. ბუნებრივი აირი შემოვიდა შიგნით, ტექნიკურად ყველაფერი გამართული არის, სადღაც 30 ოჯახი დღეის მდგომარეობით მიიღებს ბუნებრივ აირს და პერსპექტივაში თუ ვთქვათ მოსახლეობა შეძლებს, რა თქმა უნდა არსებობს შეღავათები და არსებობს განვადების სისტემა, სადღაც 500 ოჯახი ამ პროექტით ისარგებლებს. ოზურგეთის მუნიციპალიტეტში ბუნებრივი აირის შეყვანა ეტაპობრივად განახლდება და როგორც გამგებელმა განაცხადა, ყველა სოფლამდე მივა.